მიაზრით დაცულია თუ არა ადამიანის უფლებები საქართველოში? ჩემი აზრით ადამიანის უფლებები საქართველოში ნაწილობრივ მაინც დაცულია, მაგრამ ბევრი რამე ხდება ისე, რომ მექნება შთაბეჭდილება, რომ საქართველოში სრულფასოვნად მაინც არ არის დაცული ადამიანის უფლებები. არა, არა. რატო რას გულისხმობ? გავიცი, აბა. როგორ არა, დემოკრატიული კაი ქვეყანა არის. ძალიან მომძიმე. გაპარტახებული ეგეც არა ვარ, მაგრამ რო თქვა რომ დაცული არც ეგრე არ არის. არც ფლად დაუცველი ვარ, არც ფლად დაცულები მე რომ ვიტყვი. იმიტომ რომ ხო ხედავთ რა ხდება, გინდათ იმდროს, გინდათ ამ დროს. ფიქრობ რომ საქართველოში მეტნაკლებად დაცული ადამიანის უფლებები, თუმცა ყველასი თანაბრად არა, იმიტომ რომ მაგალითად შეშმო პირებს თუ განვიხილოთ, მათი უფლებები არ არის დაცული, თუმცა იმის გამო რომ ადაპტირებული გარემო არ არის, აქედან გამომდინარე ვერ ვიტყვით რომ საქართველოში ადამიანის უფლებების მხრივ მაღალი დონეა მიღწეული.